ვართ გაჭაჭას ფესვები აუმჯობესებს მონელებას, ინულინის ანუ პრებიოტიკის მაღალი შემცველობით ხელს უწყობს ჯანსაღი მიკროფლორის ზრდას და ამცირებს შებერილობას. ხელს უწყობს სისხლში გლუკოზის რეგულირებას, რაც იდეალურია დიაბეტისა და ინსულინრეზისტენტობის მქონე ადამიანებისთვის. ვარდკაჭაჭას ერთი უნიკალური თვისება აქვს, ფაღარათის დროს, მისი პრებიოტიკული ბოჭკოები, ინულინი, ხელს უწყობს წყლის შთანთქმას და ნაწლავების ნორმალიზებას, რის შედეგადაც მოქმედებს როგორც შემკვრელი. შეკრულობის დროს კი ამ მცენარეს სრულიად საწინააღმდეგო ეფექტი აქვს. ინულინი ზრდის ნაწლავებში ბაქტერიულ აქტივობას და ასტიმულირებს მონელებას, რაც აფერხებს შეკრულობას. ეს ბალანსური ეფექტი ამ მცენარეს უნიკალურს ხდის, რადგან ის ორგანიზმის საჭიროების მიხედვით მოქმედებს. ვარდკაჭაჭას სხვა სასარგებლო თვისებები იხილეთ ვიდეოსთან დართულ ტექსტში. პროდუქცია არის უმაღლესი ხარისხის. დამზადების და შეფუთვის ადგილი: ამერიკის შეერთებული შტატები, წარმოებულია GMP-ს საერთაშორისო სტანდარტების დაცვით.